ეხლა ყოველგვარი ცრუ თავმდაბლობის გარეშე მინდა გითხრათ, გამოგიტყდეთ, რომ ყოველთვის ვოცნებობდი, რომ ვყოფილიყავი ისეთი ქალი, როგორიც ახლა ვარ. როგორი ვარ ახლა? ვარ თავდაჯერებული. არ მეშინია მომავლის. ვარ მრავალმხრივ განვითარებული. ჩემს ოცნებებს დიდი ნაწილი უკვე რეალიზაცია მოხდა მათი და ნაწილიც აი გზადაგზა ხომ მოდის ახალის კი არა რომ ოკეი რაც მინდოდა 20 წლის წინ ის მივიღე და გავჩერდი და ახლა გაყინული ვარ არა ახალ-ახალი რაღაცები ჩდება და ვინც თვალყურს ადევნებთ ჩემს ყოფაცხოვრებას იცით ამის შესახებ ხომ რომ ერთ ადგილას არ ჩერდები სულ რაღაცა ახალს ვეძებ მე მაქვს წარმატებული აკადემია online AIVA აკადემია ხო Alternative Education Virtual Academy სადაც ვასწავლით coaching-ს, ფსიქოლოგიას და უკვე 10 წელია საქართველოში ამ საქმიანობას მივყვები წარმატებულად და იცით ალბათ ამის შესახებ რადგან ჩემს გვერდზე იმყოფებით. სულ ცოტა ხნის წინ დავიწყე ახალი საქმე. Ну, ხატვა 40 წლის ასაკში ვისწავლე, უბრალოდ 42-ის. თუ 40. 2013-ში? კი, 2012-13-ში, 40 წლის ასაკში. და მე სულ მქონდა ხოლმე იმისი იდეა, სურვილი, ოცნება, რომ აი ამისი გასაჯაროება მომეხდინა, მონეტიზაცია მომეხდინა. ზოგადად ძალიან მიყვარდ ხელით რაღაცეების კეთება, სამკაულის შექმნა იქნება, ხატვა იქნება, თიხა იქნება და ამ ყველაფერს ასევე ვახორციელებ და აგერ გამოფენების თემაც დავიწყე და ისე თავისით ძალიან კარგად წავიდა, რომ აი არ ვიცი პირდაპირ, სხვა შორის გამოფენებში მონაწილეობა თუ გსურთ, ან უბრალოდ სტუმრობა ჩვენს გამოფენა გაყიდვაზე, მოგწერეთ მორთეს გვერდზე, მორთე შეგიძლიათ ასე იპოვოთ ჩვენი გვერდი, ჩემი გვერდი. რატომ გიყვებით ახლა ამას ყველაფერს? ანუ უყურეთ, ну, მაქვს ეს მშვენიერი სახლი, თავისი უმშვენიერესი ეზოთი, რომელიც ძალიან მიყვარს და მაქვს ოცნება, რომ ამერიკაში შევიძინო ასევე სახლი და ბალიზე და ну, ერთი ბინა ალბათ თბილისშიც ცუდი არ იქნებოდა, თუმცა ჯერ ის ორი მინდა რომ გავაკეთო. ყავს საყვარელი მეუღლე, ყავს შვილები, შვილიშვილები, გუნდი და თანამშრომლები, თანამოაზროვნენი, რომელთა გარეშეც წარმოუდგენელი იქნებოდა ამ ყველაფრის რეალიზება. და ვარ რაც მოთხოვნადი, ცნობადი, წარმატებული სიყვარულში და ბედნიერებაში მაცხოვრებელი ქალი. ყოველთვის მინდოდა რომ ასე ყოფილიყო და შემზღუდველი რწმუნებულებები ხომ იცით, ხომ? თუ კი ფულში გიმართლებს, ესე იგი სიყვარულში არ გიმართლებს, თუ კი კარგი დიასახლისი ხარ, ესე იგი უარგესი ბიზნესმენი ხარ და ესეთი რაღაცა აი საშინელი უაზრო რწმუნებულებები შემზღუდველი, რომელიც არ გვაძლევს გასახანს და აი იმ მუშაობამ, იმ ცოდნამ, იმ ინსტრუმენტებმა რაც მე ტრანსფორმაციულ კოუჩინგში, როგორც კურსში ჩავდე, ხო? სასწავლო კურსი ტრანსფორმაციული კოუჩინგისა. ეს არის ჯადოსნური ჯოხი. ეს არის ინსტრუმენტი, რომლის მეშვეობითაც ადამიანი ქმნი შენს თავს და შენს საოცნებო რეალობას. თავარია, ოკეი, როდესაც მიიღეს ინსტრუმენტი, მე არ გაჩერდე. Ну, რაღაც დონეზე დაამუშავებ შეთავს, გარკვეული პერიოდი დაისვენებ, მე ისევ ხლა ჩემი კოლეგები და მე მოწმებიან, რომ მე მუდმივად მუშაობ ჩემს თავზე. და ხან რა თემას რომ უყურეთ, რომ აღმოჩენდები რაღაცა დაბრკოლების წინაშე, რომ აი ეს ხელს მიშლის, ესე არ მინდა რომ იყოს, ეს შესაძლებელია, ხო? მიმართავ ხოლმე კოლეგებს და მათი მეშვეობით სესიები, ვინც ტრანსფორმაციულ სამთავრებს, ვინც RPT სამთავრებს, რამდენჯერ ჩაუტარებიათ ჩემთვის სესია და როგორ გონიათ რომ ოხ ხა ინგა ალბათ ის არის არ ვიცი
გასხი ოცნებული და აღარაფერი აღარ დაბრკოლება აღარ არსებობს, არსებობს რა თქმა უნდა და ისინი მიდიხარ ცხოვრების გზაზე და ისინი ჩნდება და ეს ბუნებრივია. მადლიერი ვარ მე ღმერთის განგების სამყაროსი და ჩემი მასწავლებლის, რომელთანაც მე შევისწავლე ტრანსფორმაციული კოუჩინგი და მადლიერი ვარ ჩემივე თავის, რომ ეს აზრი გამიჩნდა და მე საქართველოსთვის ქართულ ენაზე გავაკეთე მე თვითონ ეს კურსი. ეს არის შესაძლებლობა, ეს არის საკუთარი თავის გადაპროგრამების შესაძლებლობა. ეს არის უმაგრესი ახალი პროფესიის, მოთხოვნადი პროფესიის მიღების შესაძლებლობა. ეს არის პირადი სესიები, რომელიც კვირაში მინიმუმ 2 გიტარდება. ასეთნაირად არის მოწყობილი ჩვენთან სწავლა. გეტყვით, რომ ონლაინ არის სწავლა. სადაც არ უნდა იყოთ, განსაკუთრებით ემიგრანტებს მოწონთ, იმიტომ რომ სწორად ქართულ ენაზე ურთიერთქმედება, განსაკუთრებით მათ, ვინც ესე მოხუცებს უვლის და სახლში ჩამჯდარია და გარეთ გამოსვლა და ხალხთან ურთიერთობა არ ხელეწიფება, ხომ? და აი ესე სახლში შენთვის წნარად ზიხარ, თან აკეთებ ამ საქმეს, ანუ მოვლას გულისხმობ და თან უმაგრეს პროფესიას იღებ, უსაინტერესო ეს ცოდნას იღებ, შენს თავზე უდიდეს მუშაობას ატარებ და აი განახლებული იმის ნაცვლად, რომ აი ზიხარ უსაქმოდ გონია, რომ რაღაცას კი აკეთებ, მაგრამ დროს კარგავ, თითქოს რაღაც ცხოვრება შენაგზიხარ და ცხოვრება მიდის და ამის ნაცვლად რაღაც აი ძალიან მნიშვნელოვანი დამუშავება საკუთარი თავისა იმისათვის, რომ წახვიდე წინ, შეძლო ახლებურად მოქმედება, შეძლო ახალი შედეგების დადება. ჩვენი ეს კურსი, ტრანსფორმაციული კოუჩინგის კურსი, უკვე მე რამდენი ნაკადია? მე 3-ათეულში გადავედი 2017 წლიდან, რომ დავიწყე და პირველი ნაკადი და ახლა უკვე 20 რაღაცა ნაკადია, უკვე აღარც მახსოვს ზეპირად, რომ არ მოგატყუოთ. მე არ მახსოვს ბევრი რაღაც, მაგრამ ჩემს გუნდს ახსოვს და მოგწერეთ და ზუსტად აგიხსნიან, დაგაკვალიანებენ რა როგორ ხდება. აქვს ამ კურს საერთაშორისო აკრედიტაცია, ანუ სერტიფიკატი, რომელსაც იღებთ. ის მოქმედებს და ძალაშია მსოფლიოს 54 ქვეყანაში. პირველ რიგში ამერიკა და ევროპა, ეს არის ბრიტანული აკრედიტაცია, მათგან გვაქვს აღებული, რომ ეს ფასეული და სერიოზული კურსია. და ასევე მოქმედებს განვადება. შეგიძლიათ განვადებით შეიძინოთ კურსი, თუმცა აქვე ვიტყვი, რომ საქართველოში აი ასეთი დონის კურსი, სადაც თქვენ არამხოლოდ კოუჩინგს, არამედ ფსიქოლოგიასაც შეისწავლით, არამედ ეზოთერულ ენერგეტიკულ პრაქტიკებსაც შეისწავლით, რომელსაც აქვს საერთაშორისო აკრედიტაცია და რომლის ავტორი არის PCC კოუჩი, ანუ მე და ფსიქოლოგი, ხომ? ძნელად თუ მოიძებნება, საზოგადოებრივად ხო საერთოდ, მე თვითონ ოდესაც სწავლობ, 2-3000 ლარი კი არა, რამოდენიმე 1000 დოლარს ვიხდი ხოლმე და შესაბამისად მე აი ის ცოდნა თქვენთან მომაქვს უკვე ქართულად. თუ კი გახართ გზაგასაყარზე პროფესიის არჩევანის კუთხით, თუ კი თქვენ ცხოვრებაში კრიზისია და აშკარად განახლება გჭირდებათ, თუ კი გაქვთ ფსიქოლოგიისადმი და კოუჩისადმი დიდი ინტერესი და გნებავთ, აი ესე უშუალოდ შეეხოთ, გაიგოთ, იმიტომ რაღაცა ტექსტების წაკითხვა ეს არ არის. ეს იგივეა, რომ წაიკითხო, როგორ უმკურნალო ფილტვების ანთებას ან მოტეხილ ხელს. და ოკეი, ამას რო წაიკითხავ, რა ხელი გამთელდება თუ ფილტვების ანთება გაგრება, ხომ? არა, უშუალოდ მკურნალობაა საჭირო და შესაბამისი ზომების მიღება. და აქაც აი ეს ტექნიკები, ნუ მკურნალობა გადატანითი მნიშვნელობით ამ შემთხვევაში შენს სულსა და გულს განკარგავს, განკურნავს, შენს ფსიქიკას განკურნავს, შენს მიზანსწრაფულობას განკურნავს და სრულიად განახლებული, რესურსირებული, ძლიერი, თავდაჯერებული ადამიანი ხდები. გელოდებით ტრანსფორმაციული კოუჩინგის კურსში. მოგწერეთ მესენჯერში.